სათია საოცარ ადამიანია. ძალიან კარგი მომღერალია. ფიქრობ, რომ არის პროგრესი და ნახტომი იმ ბლაინდიდან, რა თქმა უნდა, რინგამდე, იმიტომ რომ მაქსიმალურად რისი საშუალებაც იყო ეს ადამიანები მისხვანაირად შევფუთე, ანუ ჩემი ხედვით. თათიას ყავდა ძალიან კარგი მეწყვილე, მიშა შარაბიძე, მაგრამ მეტი პოტენციალი მე თათიაში დავინახე და ამიტომაც ის გადავიდა რინგიდან. თათიამ მჭირდება შოუში აუცილებლად. ხო, ეხლა რა შენიშვნა მაქვს შენთან? მეტი სიძლიერე მინდა შიგნიდან. მაღალ ნოტებზე სწორად დაიჭირე ხმა, იმიტომ რომ გიკანკალეს მე ცოტათი ოდნა დეტონაცია ხდება და სუფთად იმღერა. მეორე ნაწილი უკეთესი იყო. ანუ ცოტა ისეთი ხარ, მოშებული ხარ, პირიქით, სულიყავი მოჭიმული და შიგნიდან მომეცი ძალა, ხო? იმიტომ რომ ისედაც ისეთი სიმღერა არის, რომ ანუ ცოტა სხვა ენერგეტიკა ჭირდება ამას. დანარჩენი სხვა შენიშვნა მე შენთან არ მაქვს. წარმატებებს გისურვებ და ფიქრობ, რომ ხვალე გაცილებით უკეთესად იმღერებ, ხო? კარგი. პირდები. ძალიან დიდი მადლობა ჩემს მსმენელს და შევეცდები რომ იმედები არ გაუცრუო. აა, შევხვდებით ლაივებზე.